წელს ატესტატო გამოცდებში მონაწილეობა 51000-მა აბიტურიენტმა მიიღო, მათგან ბარიერის გადალახვა კი 5%-ზე ნაკლებმა ვერ მოახერხა. ტრადიციულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესპიკერმა განათლების სფეროზე ისაუბრა. მისი განცხადებით, გამოცდების ეროვნული ცენტრი ტესტირების პროცესის წარმატებით და ხარისხიანად ჩასატარებლად სრულ მზადყოფნაშია. მისივე თქმით, წელს ეროვნული გამოცდები 28 ივნის დაიწყება და 19 ივლისამდე გასტანს. უახლოეს მომავალში კი საქართველოს პრეზიდენტი განათლების სფეროში ახალი ინიციატივების დაჟღერებას გეგმავს. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მზად არის გამოცდების შეუფერხებლად და მაღალ დონეზე ჩასატარებლად საგამოცდო პროცესების ორგანიზებულად წარმართვისთვის სრული მზადყოფნაშია გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობა, საგნობრივი ექსპერტები და ის ადამიანი, რომლებიც გამოცდების ჩატარებაში მონაწილეობენ.